რუსულ ბაზარზე დაბრუნებიდან რამდენიმე თვეში ქართულმა ღვინომ მეზობელ ქვეყანაში პოზიციები დაიბრუნა და ექსპორტის დიდი ნაწილი დღეს სწორედ ამ ქვეყანაზე მოდის. თუმცა ღვინის კომპანიები და ექსპერტები არ გამორიცხავენ, რომ შესაძლოა პოლიტიკამ ქართული ღვინო რუსული ბაზრიდან კიდევ ერთხელ გამოაცევას. Დაბრუნებიდან 9 თვეში ქართული ღვინისთვის მთავარ საექსპორტო ბაზრად რუსეთი იქცა. 2014 წლის პირველ კვარტალში რუსეთში 11 მილიონ ბოთლზე მეტი გავიდა, რამაც მთლიანი ექსპორტის 71% შეადგინა. კომპანიები პროდუქციის სწრაფ რეალიზაციას ქართული ღვინის პოპულარობითა და მოთხოვნით ხსნიან, თუმცა ამ ფონზე პოლიტიკური ფაქტორის გაძლიერების საფრთხეებზე ცალკაულობენ. რუსეთთან ჯერ კიდევ არის შენარჩუნებული ის პოლიტიკური და გარკვეულწილად ეკონომიკური რისკებიც, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს ბაზრის დახურვა. ვფიქრობ, რომ რუსეთის ბაზრის წილი არ აღემატებოდეს 25%. კაცო იყო რაღაც დოზით ნოსტალგია და რუსის მომხმარებელი კარგად იცნობს ქართულ ღვინოს და ამიტომ არის ასეთი მზარდი მოთხოვნა ამ ბაზარზე. რუსულ ბაზარზე ქართული პროდუქციის მოსაოდნელ შეზღუდვებს ღვინის ეროვნულ სააგენტოში არ პროგნოზირებენ. რუსეთში ელოდებოდნენ ქართულ ღვინო პროდუქციას და ასევე ჩვენი კომპანია არანაირი ჩვენ სააგენტოში ან კომპანიებიდან რაიმე ისეთი სიგნალები ნამდვილად არ არის. სავარაუდოდ ახლო მომავალში რუსული ბაზარი დაიგეტება. საპარლამენტო უმცირესობაში კი არ გამორიცხავენ, რომ რუსეთმა ეკონომიკური შეზღუდვები კიდევ ერთხელ გამოიყენოს. პოლიტიკა და ეკონომიკა რუსეთმა შემოიტანა ჩვენთან თავისთან ურთიერთობაში, ემბარგო დააწესა პუტინმა, რო ჩვენ გვთქენოდა. ბუნებრივია, თუ ურთიერთობები დაიძაბა, არ გამორიცხავ, რომ მან სანქციები გაიმართოს. რუსული ბაზრის სწრაფი ათვისების მოლოდინი ჰქონდა ემზარ ჩკერენაიას, თუმცა ექსპერტი ამბობს, რომ მეზობელ ქვეყანასთან პოლიტიკური ინტერესების შეუთავსებლობის შემთხვევაში ეს პირდაპირ იქონიებს გავლენას ქართული ღვინის საექსპორტო ბაზრის შემცირებაზე. რუსეთი, რომელიც არის ბოლო დროს გააფრთხებული მიდგომების მიმართ ევროკავშირთან ასოცირებულია, რუსეთს არა გამორიცხული გეგმაში ჰქონდა ისევ ემბარგოს გამოცხადება და საკმაოდ ძლავრია რაღაც გამოიყენოს იგივე ღვინის ექსპორტი რუსეთში. 2014 წლის პირველი კვარტლის მდგომარეობით ღვინის ექსპორტმა 51 მილიონ დოლარს გადააჭარბა, საიდანაც დიდი წილი სწორედ რუსეთზე მოდის. ამის მიუხედავად, ქართული ღვინის კომპანიები რუსულ ბაზარზე იმედების დამყარებას ერიდებიან.